Soplios kuratgeba Germaniisken aris miprobili, sadats khval didi oceulis kveqnebis liderta samiti gaixsneba. Samitis pargvlebshi sheertebuli shtatebis da Rusetis federatsiis prezidentebi, Donald Trumpi da Vladimir Putini, pirvelad shekhvdebian ertmanets. Istoriuli shekhvedris tsin sheertebuli shtatebis sakhmelpifo mdivanma Rex Tillersonma ganatsghada rom mas or kveqanas shoris urtiertobebis gaumjobesebis imedi aks. ჩვენ ახლა პროცესის დასაწყისში ვარ და ჩემთვის ძნელი სათქმელია თუ რა განზრახვები აქვს რუსეთს ჩვენთან მიმართებით. მაგრამ ამ შეხვედრის მთავარი მიზანი სწორედ ის არის, რომ პრეზიდენტმა ტრამპმა და პრეზიდენტმა პუტინმა განიხილონ თავად როგორ ხედავენ ურთიერთობების გაგრძელების პერსპექტივებს. სახელმწიფო მდივანმა თქვა, რომ დონალდ ტრამპი რუსეთის პრეზიდენტთან სირიაში არსებული სიტუაციის ნორმალიზაციის საკითხების განხილვას აპირებს. ტილერსონმა დასწინა, რომ რუსეთს განსაკუთრებული პასუხისმგებლობა ეკისრება იმ ვითარების გამო, რაც ახლა სირიაშია.